მოგესალმებით, საქმის კურსი პირდაპირ ეთერში ბრუნდება და მე ნინო ტავატაძე BMG-ს გუნდთან ერთად ეკონომიკისა და ბიზნესის მთავარ ამბებს წარმოგიდგენთ. რუსეთსა და ბელარუსში ამერიკიდან და ევროპიდან შემოყვანილი ავტომობილების ექსპორტ-რეექსპორტ ტრანზიტი იკრძალება. შემოსავლების სამსახურის განმარტებით 1 აგვისტოდან საქართველოდან რუსეთსა და ბელარუსში ამერიკიდან შემოყვანილი ავტომობილების ექსპორტი და რეექსპორტი უკვე აიკრძალა. ევროკავშირიდან შემოყვანილი ავტომობილების გაყვანაზე შეზღუდვა კი 26 სექტემბრიდან ამოქმედდება. რატომ არ იცოდა ბიზნესმა წინასწარ მოსალოდნელი შეზღუდვების შესახებ და რა დამატებითი დეტალები გახდა ცნობილი შემოსავლების სამსახურის მიერ გავრცელებული განცხადებიდან ელენე გოგბერაშვილი გვერდდება ახლა პირდაპირ ეთერში. ელენე, რა წერია შემოსავლების სამსახურის განცხადებაში? Nino, როგორც შემოსავლების სამსახურის განცხადებიდან ირკვევა, 26 სექტემბრიდან აიკრძალება ევროკავშირის ქვეყნებიდან ჩამოყვანილი 1.900 კუბურ სანტიმეტრზე დიდი მოცულობის ძრავის მქონე, ასევე ელექტრო და ჰიბრიდული ავტომობილების როგორც რეექსპორტი, ისე ექსპორტი და ტრანზიტი რუსეთსა და ბელარუსში, რაც ნიშნავს, რომ თუ ავტომობილები საქართველოს ტერიტორიას ტრანზიტულად გადიოდა და ასე ხვდებოდა რუსეთის ფედერაციაში, აიკრძალება. რაც შეეხება ამერიკიდან ჩამოყვანილ ავტომობილებს, შეზღუდვა უკვე 1 აგვისტოდან ამოქმედდა. შემოსავლების სამსახური განმარტავს, რომ ამერიკის შეერთებული შტატების მიერ სანქციების დაწესებისას არ ხორციელდება წინასწარი კონსულტაციები სხვა ქვეყნებთან და შესაბამისად წინასწარ არ არის ცნობილი არც კონკრეტული საქონლის კოდი, რომელიც ხვდება სანქციების სიაში და არც მისი ამოქმედების ვადები. შესაბამისად მოსალოდნელი სანქციების თაობაზე ინფორმაცია წინასწარ ვერ იქნებოდა გაზიარებული ბიზნეს ოპერატორებისთვის, რომლებზეც შესაძლებელია გარკვეული გავლენა ჰქონდეს აღნიშნულ სანქციებს. 2023 წლის 26 სექტემბრიდან მიუხედავად ავტოსატრანსპორტო საშუალების ღირებულებისა იკრძალება ევროკავშირიდან საქართველოში შემოყვანილი 1900 კუბურ სანტიმეტრზე დიდი მოცულობის ძრავის მქონე ავტომობილების, ისევე როგორც ყველა ელექტრო და ჰიბრიდული ავტომანქანების რეექსპორტი, ექსპორტი ან ტრანზიტი რუსეთის ფედერაციაში. 2023 წლის 1 აგვისტოდან ამერიკის შეერთებული შტატების სავაჭრო ემბარგოსა და სხვა სპეციალური კონტროლის რეგულაციის 746 ნაწილის მეხუთე დანართის მიხედვით მიუხედავად ავტომობილის ღირებულებისა, იკრძალება ამერიკის შეერთებული შტატებიდან საქართველოში შემოყვანილი ან ამერიკული საავტომობილო კომპანიების ავტოსატრანსპორტო საშუალების რეექსპორტი, ექსპორტი ან ტრანზიტი რუსეთსა და ბელარუსში. Автоимпортиори компания Карлоудис დამფუძნებელმა განგვიმარტა, რომ საქართველოდან რუსეთში ავტომობილების მოხვედრის ასეთი სქემა მუშაობდა, რომ ჯერ ავტომობილები გაჰყავდათ სომხეთში, შემდეგ კი ისევ საქართველოს ტერიტორიის გავლით ტრანზიტულად ხვდებოდა ეს ავტომობილები რუსეთის ფედერაციაში. 1 აგვისტოდან კი ქართული საბაჟო ლარსზე სომხეთიდან მომავალ ტრანზიტულ ავტომობილებს აღარ ატარებს. შემოსავლების სამსახურში განმარტავენ, რომ ტრანზიტის შეზღუდვა მხოლოდ ისეთ შემთხვევებს ეხება, როცა ექსპორტი საბოლოო დანიშნულებაა ადგილი რუსეთის ფედერაცია და არა როცა რუსეთი ტრანზიტულ გზად არის გამოყენებული ავტომობილების სხვა ქვეყნებში ექსპორტისას. 1 აგვისტოდან ღამის 12 საათიდან უკვე სომხეთიდანაც აღარუშვებდნენ ტრანზიტულ ავტომობილებს, რომლებიც მიდიოდა საქართველოს გავლით რუსეთის ფედერაციაში. მანამდე ჩვეულებრივ ხდებოდა ავტო იმპორტიორი იდდა საქართველოში, თქვა ავტობაზრობაზე ავტომობილს, იდიდა სომხეთის მოქალაქეზე, კეთდებოდა რეექსპორტი, რეექსპორტის შედეგად გადადიოდა ავტომობილი სომხეთის ტერიტორიაზე, იქ ბაჟდებოდა და შემდგომ ენიჭებოდა ტრანზიტული ნომრები, რომლის შედეგადაც ავტომობილი მოდიოდა საქართველოს გავლით, გადადიოდა ლარსზე და ხვდებოდა ან რუსეთის ფედერაციაში, ან ბელორუსეთში. ჯერ კიდევ ღია საკითხი შეეხება, თუ არა ექსპორტის შეზღუდვა იაპონიიდან შემოყვანილ ავტომობილებს, თუმცა ავტოიმპორტიორთა ასოციაციას მოლოდინი აქვს, რომ შეზღუდვა შეეხება ყველა იმ ქვეყნიდან შემოყვანილი ავტომობილების ექსპორტს, რომლის საბოლოო დანიშნულების ადგილი რუსეთი ან ბელარუსი იყო. Молодини асоциациის ის არის, რომ თუ ეს სანქციები და შეზღუდვები არის ამერიკულ ავტომობილებზე, ახლო მომავალში შეიძლება არ არის გამორიცხულო იაპონურ ავტომობილებზეც იყოს. თუმცა ვაინტერესებს ასევე, თქვათ, იგივე თუ ელოდება იაპონურ ავტომობილებს
მსგავს შეზღუდვა ამ კორეულ ავტომობილებს მსგავს შეზღუდვა როდიდან იგეგმება თუ არა და რა ტიპის და რა სახის შეზღუდვები იქნება ბუნებრივია კარგია თუ ეწოდინება დარც წინასწარ რა შეზღუდვებთან გვექნება საქმე რომ მე რომ მომავალში გავთვალოთ იმიტომ რომ ეხლა უკვე პრობლემა გვაქვს იმიტომ რომ მოთხოვნა გაზდილია მაგრამ მიწოდება უფრო გაზდილია ბაზარი გაჯერებულია ფაქტიურად ბუნეთმიდის ვაჭრობა არ აგვაქვს ის შედეგი და ხარჯები ბუნებრივი ავტოიმპორტიორებს მუდმივად ეზრდება თუ გავითვალისწინებთ იმას რომ იაპონიამ 9 აგვისტოდან 1.19 ლიტრზე მეტი მოცულობის ძრავის მქონე და ჰიბრიდული ავტომობილების რუსეთში ექსპორტი აკრძალა არ არის გამორიცხული ეს შეზღუდვა საქართველოში იაპონიდან შემოყვანილი ავტომობილების ექსპორტსაც შეეხოს რუსეთში თუმცა ოფიციალური ინფორმაცია ამის შესახებ ამ ეტაპზე შემოსავლების სამსახურიდან არ ვრცელდება მადლობა ელენე ავტოიმპორტზე დაწესებული ახალი შეზღუდვების დეტალები ელენე გოგბერაშვილმა გაგოცნა Monetarul politic și erbile bișemdeg, microsapina s-a organizat și el în rom, organizația bisahsreb zimusa zid, meti resurse e kneva, tamastan misoie și medovne bernom, monetarul politic și erbile ba inflații sunt cu atât zda sad gamuicos, de economicul activ bashas arșe ușli, sacredul activ bizrdaski, vahlos momolși, are lien sa banco sector și giga benia guert de bahla detale, giga, da probleme bioxapina s-a sector și de rodidan elian organizația bi se schabze motromis gazrdas. Nino, ეროვნულმა ბანკმა, როგორც ვიცით, რეფინანსირების განაკვეთი წელს უკვე მეორედ გუშინ შეამცირა. Მართალია მოლოდინი, რომ განაკვეთი 9% შემცირდებოდა, არ გამართლდა, თუმცა მარეგულირებელი მონეტარული პოლიტიკის შერბილებას წლის ბოლომდე ისევ გვპირდება. Რეფინანსირების განაკვეთი წელიწადზე მეტი ხნის განმავლობაში 11% იყო. Მკაცრმა მონეტარულმა პოლიტიკამ და უკრაინაში რუსეთის ომმა საკრედიტო აქტივობა შეამცირა. Შარშან მიკროსაფინანსო სექტორში სასესხო პორტფელის 20%-იანი ზრდის შემდეგ წელს ზრდის ტემპი შენელდა. Საფინანსო ორგანიზაცია MBC-ში აღნიშნავენ, რომ მცირე მეწარმეები ინვესტიციების ჩადებისა და გაძვირებული სესხის აღებისგან თავს იკავებენ. Მისოებში იმედოვნებენ, რომ მონეტარული პოლიტიკის შერბილება გაგრძელდება და ის ინფლაციის მკვეთრ ზრდას არ გამოიწვევს. Საბოლოოდ, საფინანსო ორგანიზაციებში სესხების გაიაფებით პორტფელის ზრდას ელიან. Მაღალი ზრდის ტემპი არ შენარჩუნდა და სესხების პორტფელის ზრდის ტემპი შემცირდა. Și შემთხვევაში განახევრდა კიდევაც, თორსა მეზობელ ქვეყანაში საომარი მდგომარეობა არას გარკვეულ პოლიტიკურ არასტაბილურობას ქმნის, ასეთ შემთხვევაში როგორც წესი მცირე მეწარმეები ერიდებიან ახლა ინვესტიციების გაკეთებას და სესხების აღებას. Ამას ზრდის ტემპის შენელებამ ასევე თქვათ ხელი შეუწყო და ამაზე გავლენა იქონია მაღალი რეფინანსირების განაკვეთმა, რაც ავტომატურად ნიშნავს სესხების გაძვირებას. Რეფინანსირების განაკვეთის კლებას ეს რა თქმა უნდა ვთქვათ არის მისასალმებელი ფაქტორი გამომდინარე იქიდან რომ ამაზე არის პირდაპირ დამოკიდებული ის სახსრების ფასი მათ შორის რითაც ეს სექტორი სახსრებს მოიზიდავს და შესაბამისად რაც უფრო იაფი რესურსი ექნება ამ სექტორში უფრო იაფად შეძლებს ვთქვათ აკრედიტებას და ამ ფაქტსაც პრინციპში ველოდებით რომ რეფინანსირების განაკვეთის კლებასთან ერთად სექტორში დაკრედიტების ფასიც შესაბამისად შეიძლება ეროვნული ბანკის მკაცრი პოლიტიკა გამოწვევა იყო ქართული ბანკებისთვისაც. მიუხედავად იმისა, რომ საბანკო სექტორის წმინდა მოგებამ წლის პირველ ნახევარში 1.250 მილიარდი ლარი შეადგინა, სექტორში აღნიშნავენ, რომ ბოლო ერთ წელიწადში ეკონომიკურ აქტივობასთან შედარებით საკრედიტო აქტივობა დაბალი იყო. ბანკებში სესხებზე მოთხოვნის ზრდას ჯერჯერობით არ ელიან. საბანკო ასოციაციაში ფიქრობენ, რომ ზაფხულში სესხებზე მოთხოვნა საკმაოდ დაბალი იქნება, შემცირებული განაკვეთის გავლენა კი საფინანსო ორგანიზაციებში წლის ბოლოს უნდა იგრძნონ. Ეკონომიკურ აქტივობასთან შედარებით საკრედიტო აქტივობა დაბალი იყო ამ პერიოდში. ჩვენ რაც რა თქმა უნდა ერთ-ერთი მიზეზი იყო მაღალი პროცენტები, თუმცა მნიშვნელოვანია, როგორც თქვენ სავსებით სწორად აღნიშნეთ, ანუ გეოპოლიტიკური რისკები და გარკვეული გაურკვევლობა. რეალურად რო ვთქვათ, რომ დღე საპროცენტო განაკვეთების კლებამ ლარში შესაძლებელია მოკლევადიან პერიოდში იქონიოს ძალიან მაღალი ეფექტი, არ იქნება სწორი. წლის ბოლომდე რა თქმა უნდა აღნიშნული იქონიებს ეფექტს და თუნდაც ის, რომ წლის დასაწყისში და გასული წლის ბოლოს, ანუ 2022 წლის ბოლოს ეროვნული ბანკის განცხადება, რომ მონეტარული პოლიტიკის შემსუბუქება იქნებოდა წლევანდელი წლის, ესე ვთქვათ,
მთლიან პერიოდზე უკვე იქონია კიდევაც ეფექტი და კიდევ ერთხელ შეუწყო ხელი ლარიზაციის პროცესს. Ივნისის მონაცემებით წლიური საბაზრო საპროცენტო განაკვეთების სესხებზე ეროვნულ ვალუტაში საშუალოდ 15.9%-ია, აქედან იურიდიულ პირებზე განაკვეთი 13.7%-ს შეადგენს, ფიზიკურ პირებზე კი 17.6%-ს. აღნიშნული მაჩვენებლები მაისთან შედარებით დაბალია, რადგან სწორედ მაშინ შემცირდა რეფინანსირების განაკვეთი. სექტემბერში საპროცენტო განაკვეთები კიდევ უფრო შემცირდება. Მადლობა გიგა, გაზრდის თუ არა საკრედიტო აქტივობას მონეტარული პოლიტიკის შერბილება საფინანსო სექტორის მოლოდინი გიგა ბენიამინი გადაცნო. Ფერასილიკონის ფასები სამწლიან მინიმუმზე და კლების ტენდენციას ინარჩუნებს, როგორც BMG-სთან ჯორჯან მანგანეზის გენერალურმა დირექტორმა ლაშა თუთვერდიმ განაცხადა. ევროპის ბაზარზე ფასი $1017, ამერიკის შეერთებულ შტატებში კი $1368. ფასების კლების თანდევია მოთხოვნის შემცირება. კომპანიის გენერალური დირექტორი ამბობს, რომ თვის განმავლობაში დღეისათვის ჯორჯან მანგანეზი 2700 ტონამდე ფერო შერადნობებს ყიდის ამერიკის შეერთებულ შტატებში, ექსპორტს კი, როგორც ამერიკის კაში ასევე რუსეთში ამ ეტაპზე მხოლოდ საწყობების შევსებით მიზნით ახორციელებს. საქმის კურსი ამით დასრულებულია. გემშვიდობებით, დღის ყველა სიახლეს კი გაიცნობით ჩვენს ვებგვერდზე bm.gz-ზე ნახვამდის.